მეგობრებო, მოგესალმებით. ანუ შესული ვიყავით რა და ანუ გამომერთო და აქ რაღაცები ამამინდო და გიოს ხო გავიყავს. და ეხლა ჩვენ აი აქ რაღაც ახლები დამატეს. ახალ რაღაცები დამატეს. ეს რეებია? ვაუ. რა მაგრებია, მოიცა აქეთ რა არის? ხო ვა. მაგარი კაია და რა ძლიერი გუნდია. კაი, ჯერ ეს უნდა გავიაროთ, ვინც არ იცით. ამასობაში თითქმის 1 წუთი დავკარგეთ დრო. ხო მეგობრო, აი ძალიან დიდი ხანი ვიღებთ ხოლმე ვიდეოს და დღეს არ ვიცი, შეიძლება დიდი ხანი, იმიტომ მე და გიოც ეს ქვედან არ ჩერდა. ხო მე და გიოც უნდა ვიყოთ. მე და გიომაც უნდა ვიყოთ, კი არა რატო ვამბობ? მე და გიოც უნდა ვიყოთ, მე და გიომაც უნდა ვითამაშოთ. სი? უკვე 1 წუთი ავყევთ. იცი ყველა მოვაზრო კითხვა დავსვი. გამიჭედათ რა. თორე გოლი შეიძლება და ყოფილიყო. არა, არ შეიძლება და იმიტომ რომ რაღაცნაირი შეიძლება აცილებული. მიქაუტაძე გიოს თამაში ძალიან კარგად თამაშობდა. ხო, აი ეგ თამაში, ნუ ეგ მაგას ვინც უყურებთ, ალბათ ამეთანხმებით, ალბათ ჯერ ნახვები არ აქვს. არ ექნება. და ხო დამილაიქეთ ვიდეო და გამომწერეთ არხი. იმიტომ რომ ძალიან მჭირდება აქტივი. საერთოდ არ მაქვს და ძალიან მჭირდება. ნუ როგორ არ მაქვს? ცოტა კი მაქვს, ცოტა მაქვს. მე მჭირდება ცოტა აი ბევრი რა. არა, 20 გამომწერამდე ავიდეთ, გთხოვთ. ახალ წლამდე 20 გამომწერამდე. ხმა არა, რაღაც. ახალ რაღაცები დაემატა და ძალიან მაგარია. ჭანინო. მეგობრებო, ეხლა მე არ თამაშობ მართალია, იმიტომ რომ გიომ რაღაცა გააკეთა. ოხ, ჯანდაბა დიდი ხანი მოვანდობე. კიდევ კაი ესე მინდა. რა ბურთია იყო ბიჭო. აუ ის მივიცი რაღაც არეული ვარ დღეს. მიდი მიქაუტაძე. შესვლა. მეგობრებო, მიქაუტაძე ერთი გოლი გავტანე. მე მგონი არ გამოჩნდა. კარგად. მიქაუტაძე ძალიან კარგი იყო, ძალიან ბევრი გოლები გაქვს. მიქაუტაძეთი და გიოც თამაშობს. ხო გიო ეხლა იწყებს მეგობრებო, ვინც არ ცით. მეგობრებო. რას ვაკეთე მეგობრებო, ძალიან არეული სხვაგან მეჭირება. ბოლო ხანები. აბა მიქაუტაძე ისევ 8-1 საჯარიმოში შევიდა და ვარტყი. კარგად რა ძალიან ცუდად რა მჭირს რა პასებს ვეღარ ვაძლევ. პირველ თამაში მოვიგეთ. გიოსთან 0-0-დან ბოთის ფლობა იმათ აქვთ. იმიტომ გიოს ძალიან აბა მეგობრებო, არ შემჩნიათ ჩემი გამხერის. ო, რეალი ბარსელონა. უდიშით. იორა. მეგობრებო, ვინც იყიდა, იმითი გაიტანა. თან ძალიან ანუ მაგარი გოლი, ანუ მის საპასი და ანუ არც დაუთხრა, ძალიან ნელა გაიტანა. და თქო ძალიან ნელა. მეკარე კარგად არ იყო შესული კარგში და აბა უი გრივი შევიდეთი ბიჭო. არა, კაი მომენტი. გვერდი კი უნდა გასულ აა აცილე? აცილეს. ო, რატო? ძალით? რატო? მიქავტაძე. და დარტყმა. გადავიდე კი არ იყო. იო არ ლაპარაკობს. მეგობრებო, თამაშობს. დიზაინერთა აქვს. წავა. ჯერჯერობით 1-1-ია, ხო? 1-0 იყო, მაგრამ ჯერს გავ. კიდე ერთი შანსი. დარტყმა, აბა რა. ნუ მორჩა. კი არა ვაფშე მორჩა 1-1 და ახლა წასვით პენალტების სერია კი. პენალტების სერია უფრო სწორ ჩემეშალა პენალტების სერია 120 წუთი რო თავთავდა. მიქავტაძე. ლევანდოვსკის. ოფინია მეგობრებო, გიო შანსი აქვს გოლის გატანის. რონალდო. რა მეგობრებო. მეგობრებო, გოლი ვით გაიტანა. ისე გავით? კიდე გავითში გაიტანა მეგობრებო. სად ჩაიტანა? ხო. აი მე უკვე ორი გოლი გავტანე. 3-1-ია, 1-1 დავწყო. აბა მიქავტაძე. რა კარგად შევედი. დარტყმა. რა. ძალიან კაი გოლი გავტანე. ნახეთ უკვე ვიწრეთ. არ მიყურებია კომენტარებში. გოლ რონალდო. და რონალდოთვის შეაგდო რონალდო. ლამინი ამალი? ალბათ ლამინი ამალი იყო, არ ვიცი ზუსტად. ნუ ვიცი, მაგრამ არ ვიცი ხო ლამინი ამალი იყო, ალბათ. კაი. კარგად მივდივართ ბიჭო რა. ეგრევე დაიწყო თუ არა, აი ეგრევე ძალიან კარგად დავიწყო. ეგრევე შეტევაზე წავედი და ეგრევე გოლზე. პირველი თამაში ეგეთი არ იყო. და 4-ივე გოლი გავიტანე მარცხენათი. 4-ივე კი არა, 3-ივე გოლი გავიტანე მარცხენათი. შემესალა. მოიცა მე მგონი 4 გოლი გავიტანე, ხო? 4 გოლი გავიტანე და 3 გოლი გავიტანე მარცხენათი. 1 მარჯვენათი, უკვე 4 მარცხენათი, 1 მარჯვენათი. ძალიან აი მაგარია მეგობრებო. აი ეს ვიყიდეს. 20 ცალი კი არა. 20 ცალი კი არა, 6 ცალი კი არა. ხო რა, 6 ცალი ვიყიდე. შევხვდით და რაღაცა. მეგობრებო, ახლა შევასრულე. მე კიდევ თამაშობ. მორჩა თამაში. მორჩა და აი ამ მეგობრებო, 2-1 დამთავრდა. ამ ეს ვითამაშებ და დღეს ისინი დავდეთ და ჩვენ შეგვიძლია რომ გადავიღებდით FIFA-საც. არ ვიცი, აღარ მახსოვს შეგვიძლია. მოგითხართ, არ შეგპირებულვარ. შეგპირების ხო? ეს თამაში და შემდეგ ერთმანეთს ჩივითამაშებ, ხო? აი ეს თამაშიც გიო და მერე ერთმანეთს შევთამაშებ. მიქაუტაძე. დარტყმა. გოლი გავიტანე. მიქაუტაძეთი ეგრევე რაღაც ეს ორი თამაში ძალიან ეგრევე შეტევა და ეგრევე გოლებში და. გავიყავს. ეხლა იყიდო, არა, იმას ვაჭი. აა, მე შევეძებე. ეს მოსდით ხოლმე რა. ეხლა პასი რომ მიმეცა იმას. მეგობრებო. 10 წუთია რაც ვიღებ, ძალიან დიდი ხანი მოგვდის ხოლმე და არ ვიცი. რატო ის ვიდეო კიდე 20 წუთია. რაღაცები რაღაც. ბერნარდო რა მოხდა? აუ რა ვქენი ახლა? ისეთი. გავითი ისევ ეს გავი მაგარია. ხო? რამდენი გოლი გაიტანა ეს შემოგვიყვება? აი. მიქაუტაძე ისე გოლი, ისე. მიქაუტაძე ძალიან გაძლიერდა ეს ბოლო ხანები. ძალიან ბევრ გოლს ივიტა. აუ მე მგონი ეს გოლები რო უყურებ, რა ქვია, ის არა. უფრო დიდ ხნია და ეს ზოგი მომენტი გაცდა მეგობრებო, ზოგი მომენტს არ გიყურებიათ, ნუ ცოტა დებილობა იყო. არ იყო დებილობა, უფრო სწორად არაფერი არ მოხდა. მომენტში უბრალოდ ვერ გაიტანეს მათ ქონდათ წუთი. ახ, რა ცოტა ისე ვიტან. არა, გავაკეთე. რა სწრაფად გაიგდო ბურთი, თორე აუ რა ხდება? რა მაგრა გამითამაშეს, აბა რა ბიჭო, მაგარი გათავისუფლება ჰქონდა. ხო არ გინდა. თუ რამე ამ მეგობრებო გადაახო და ეგ რა გიყავ. კარგად არის. რა ანუ დამიწერთ რა. ჯინობა დაათმა. ბიჭო ნახე რა გოლი გავიტანე. ეს ანახავია დასტადე. ესე დასტადე. ახე. საით. მეგობრებო ძალიან მაგარი გოლი ჯინოლათი. მიქაუტაძე. აუ, აი ის ფულს. იქნებოდა. ნუ ალბათ საგოლე, ხო რა საგოლე იქნებოდა. კვარა მეგობრებო შემოძლო მეკიდა. როცა ბევრი ფული მქონდა მილიარდი. არა, ანუ მილიარდი ცოტა დიდი ხნის წინ, ძალიან დიდი ხნის წინ კვარი შემძლო მეყიდა და ეგრე კვარც მოყოლია, მაგრამ ეგეც მიქაელის ნაცვლად და იმიტომ თან ძალიან ცოტა დიდი დარტყმა ეს ეხლა აღარ ომძრავს ჩარემს აღარ არტებ. 4-1 მოიგეთ და გიოსან 97 წუთი და არა, ბოლო წამებზე გავტანეს. ნუ 92 წუთზე გავტანეს. გაჭედა. ესე ვიქნებს. შემდეგ ეპიზოდში ამას ვითამაშებთ. აუ ის გიმბია. აი ეს გიმბი იქნება, ამას ვითამაშებით ალბათ. და მეტი რა გვაქვს ვითამაშოთ. ეს რა. ეხლა ერთმანეთს ვეთამაშებით. მეგობრებო დაიწყო. დარტყმა და მეგობრებო ცოტა გაგვიჩნდა. ჯარიმა. გოლ! ჯარიმიდან გავიტანე. მეგობრებო. ჯარიმიდან გავიტანე. აუ მეკარე მეკონა გამოვიდა. ოუ ბიჭო! რა სახიფათო მომენტი იყო. ისევ რონალდო. დარტყმა ჯინოლა უკვე მეორე წელთან ძალიან მაგარი წელები და ის ყველაზე მაგარი წელი. დარტყმა გოლი. დარტყმა უკვე მერამდენე წელი ბიჭო. რათან ძალიან მაგარი წელი. ეს მეგობრებო. დარტყმა კინო მაგარი გოლები და ვერ ნახავ და მეგობრებო ამ დღემ მშვიდობებით ჩვენ ნახვამდის და დაალაქეთ ვიდეო.